იუსტიციის სახლის 4 სამდე სერვისით სარგებლობა უკვე ლაგოდეხის მაცხოვრებლებსაც შეუძლიათ. იუსტიციის სახლის რიგით 18 ფილიალი ლაგოდეხში იუსტიციის მინისტრმა თეა წულუკიანმა გახსნა. ლაგოდეხის იუსტიციის სახლი მომხმარებელს იუსტიციის სახლებისთვის დამახასიათებელ უმაღლესი ხარისხის მომსახურებას სთავაზობს. სახელმწიფო და კერძო სექტორის სერვისების მიღება ლაგოდეხშიც მინიმალურ დროსა და კომფორტულ გარემოშია შესაძლებელი. ლაგოდეხის იუსტიციის სახლის გახსნის საზეიმო ცერემონია საღამოს 20 საათიდან დაიწყო. ოფიციალურ სტუმრებთან ერთად ცერემონიალს ლაგოდეხის მცხოვრებლები და ქალაქის სტუმრები დაესწრნენ. ჩემი პრიორიტეტი ყოველთვის იყო ის, რომ დაბებსა და სოფლებში არ ყოფილიყო პრობლემა ხელმისაწვდომობისა სერვისების. ამიტომაც ბოლო 4 წლის მანძილზე ჩვენ 23 სოფელში, არამცთუ დაბებში და მცირე ზომის ქალაქებში, არამედ 23 სოფელში ავაშენეთ და გავხსენით საზოგადოებრივი ცენტრი. ეს კი გახლავთ იუსტიციის სახლი, რომელიც აშენდა და გაიხსნა ბოლო 4 წლის მანძილზე ზუგდიდის, ბორჯომის, ხოთის, თიანეთის, ყაზბეგის მერე და წინგველოდება უკვე ლაგოდეხის მერე ონი და ახალქალაქი და 10-მდე საზოგადოებრივი ცენტრი 10 ქართულ სოფელში.